ეს არის ახალი სამზე. სირიელმა ამბოხებულებმა ალეპოს მნიშვნელოვანი ნაწილი უკვე დაიტოვეს. აიღეს შესაბამის ინფორმაციას ოპოზიციის აქტივისტები თავად ავრცელებენ. პარალელურად ისინი ფიქრობენ, რომ ქალაქის შენარჩუნებას ხანგრძლივად მოახერხებენ, თუმცა ცნობილია ისიც, რომ ამბოხებულებს შეიარაღება აღარ ყოფნით. პარალელურად სირიის სახელმწიფო მედია ავრცელებს ცნობას, რომ ბრძოლებში ოპოზიციამ მნიშვნელოვანი დანაკარგი განიცადა. შეგახსენებთ, რომ სირიაში შეიარაღებული დაპირისპირება უკვე მე-17 თვეა გრძელდება. ისრაელის თავდაცვის მინისტრი დიდ სახელმწიფოებს ირანის ატომური პროგრამის შეჩერებისკენ მოუწოდებს. ეჰუდ ბარაკი ამბობს, რომ როდესაც თეირანი ატომურ ბომბს შექმნის, უკვე გვიანი იქნება. ბარაკი აღნიშნავს, რომ ისრაელს შესაძლოა ძიმე გადაწყვეტილების მიღებაც მოუხდეს და საბოლოო ჯამში თელ-ავივს საკუთარი თავის იმედი აქვს. პარალელურად გამოსვლისას თავდაცვის მინისტრმა არაბულ ქვეყნებში მოსალოდნელ რევოლუციებზე მიანიშნა. זהו הזמן לעולם כולו אני מודע היטב ומכיר לעומק קרגת ויצי סירטולები და ირანის ბირთული იარაღის შექმნის ხელის შეშლას უკავშირდება მაგრამ ის ნათელია რომ თუ ირანის ბირთული პროგრამა მომწიფდა სიტუაცია უფრო გართულდება ეს იქნება უფრო საშიშით და ბევრად ძვირით დადგა ერთობლივი სასტრაფო მოქმედებების დრო ირანის ბირთულ პროექტს ბოლო უნდა მოიღოს რა გახდა ბულგარეთში მომხდარი ტერაქტის მიზეზი გაეროს უშიშრობის საბჭოზე ირანსა და ისრაელს შორის ურთიერთბრალდებები ისმოდა ოფიციალური თელ-ავივი ებრაელ ტურისტებზე თავდა ხმაში თეირანსა და ისლამისტურ დაჯგუფება ჰეზბოლას ადანაშაულებს. ირანი კი ბრალდებებს უარყოფს და პასუხისმგებლობას ისრაელს აკისრებს. შეგახსენებთ, რომ წინა კვირას ქალაქ ბურგასის აეროპორტში თვითმკვლელმა ტერორისტმა ებრაელი ტურისტები ცავსე ავტობუსში თავი აიფეთქა. ამ ტერაქტს 5 ადამიანი ემსხვერპლა, 30-ზე მეტი კი დაშავდა. Such terrorist operation მსგავსი ტერორისტული ოპერაციის დაგეგმა და განხორციელება იგივე რეჟიმ შეეძლო, რომლის ისტორიაც სავსეა სახელმწიფო ტერორისტული ოპერაციებით ადამკვლელობებით, რომელსაც ვიწრო პოლიტიკური მიზნები აქვს. შემიძლია ამ გამორჩეულ საბჭოს წარუდგინო ბევრი მაგალითი იმისა, თუ ეს რეჟიმი ბოლო 10 წლეულების მანძილზე საკუთარ მოქალაქეებსა და უდანაშაულო ებრაელ ხალხს როგორ კლავდა. 18 წლის წინ ბუენოს-აირესში არგენტინულ ებრაულ ცენტრში ბომბი აფეთქდა, რასაც 85 ადამიანი შეეწირა, ასობით კი დაშავდა. მომხდარზე პასუხისმგებელი ჰეზბოლა და ირანის ისლამისტური რესპუბლიკა იყო, რომელიც ამ ორგანიზაციის წევრია. წინა კვირას კი ბულგარეთის ქალაქ ბურგასში ტერორისტმა ისრაელიდან ჩასული ტურისტების ავტობუსში თავი აიფეთქა. 6 ადამიანი, მათ შორის ფეხმძიმე ქალი დაიღუპა. 30-ზე მეტი კი დაშავდა. ახლაც პასუხისმგებლობა ირანსა და ჰეზბოლას ეკისრება. ამერიკის თავდაცვის მდივნის მოადგილე სამხრეთ კორეის საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდა. ამ შეხვედრაზე ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გარდა აგრეთვე ჩრდილოეთ კორეასთან დაკავშირებულ პრობლემებზეც იმშელეს. კარტერი სამხრეთ კორეას აზია-ოკეანეთის ტურის ფარგლებში სტუმრობს. რეგიონში შექმნილი რეალური ვითარების ფონზე უსაფრთხოების საკითხები განსაკუთრებით აქტუალური ხდება. ნიკარაგუაში კოლუმბიელი ჯაშუში დააგავეს. ფილიპო რიოკასტანოს 16 წლით პატიმრობა მიესაჯა. გავრცელდა ვიდეოფირიც, რომელზეც კოლუმბიელი დანაშაულს აღიარებს. კასტანო ამბობს, რომ ის კოლუმბიის სამხედრო ჯაშუში სამშობლოში თაღლითობის ბრალდების თავიდან ასაცილებლად გახდა. ჯაშუშის განმარტებით კოლუმბიელმა სამხედროებმა მას თავისუფლების სანაცვლოდ ნიკარაგუას მთავარი სამხედრო ბაზების ადგილმდებარეობასა და საჰაერო თავდაცვის სისტემებზე დეტალების დაზუსტება დაავალეს. ისინი ინფორმაციას ირანზეც მთხოვდნენ, აინტერესებდათ იყო თუ არა რაიმე სახის თანამშრომლობა ირანელ და ნიკარაგუელ სამხედროებს შორის. აინტერესებდათ რუსეთით. უფრო ზუსტად რა სახის ვერტფრენებით ამარაგებდა რუსეთი ნიკარაგუას. საბოლოო ჯამში მათ სურდათ გაიგოთ რა ტიპის დახმარება ჰქონდა ნიკარაგუას რუსეთიდან და ირანიდან. ახალი დეტალები კოლორადო შტატის კინოთეატრში დატრიალებული ტრაგედიის შესახებ. ამერიკული მედიის ცნობით მასობრივ მკვლელობაში ეჭვმიტანილმა ჯეიმს ჰომსმა თავის უნივერსიტეტში ფსიქიატრს სპეციალური დოკუმენტი გაუგზავნა, სადაც მკვლელობის გეგმა დეტალურად არის გაწერილი და ნახატებით არის ილუსტრირებული. ჰომსი კოლორადოს უნივერსიტეტში ნევროლოგიის ფაკულტეტზე ასპირანტი იყო. ერთი თვის წინ კი საკუთარი ინიციატივით სწავლა შეწყვიტა. წინა პარასკევს ქალაქ აურორას კინოთეატრის დარბაზში ბეტმენის ფილმის ჩვენების დროს 24 წლის შეარაღებული თავდამსხმელი შეიჭრა და 12 ადამიანი დახოცა. 58 კი დაჭრა. ერთადერთი ეჭვმიტანილი ჯეიმს ჰომსი ამ დროისთვის უკვე დაკავებულია. მექსიკის პოლიციამ 17 კაციანი დაჯგუფება დააკავა, მათ შორის 2 ქალი და მოზარდეა. მხოლოდ აპრილიდან ივნისამდე ქალაქ მონტერეიში ბანდიტებმა სულ მცირე 25 ადამიანი იმსხვერპლეს. ირკვევა, რომ ბანდიტებს კავშირი ჰქონდათ ნარკომოვაჭრეებთანაც, კონკრეტულად კი ზეტას სახელით ცნობილ ბანდასთან, რომელიც 1998 წელს ყოფილმა მექსიკელმა სამხედროებმა დააფუძნეს. ზეტა ადრე სხვა ნარკომოვაჭრეებს დაქირავებულ მკვლელებად ემსახურებოდა. დღესდღეობით კი უკვე ცალკე ნარკოიმპერიაა. ბოლო პერიოდში მთელ მექსიკაში განსაკუთრებით გახშირდა ზეტასა და მის კონკურენტებს
ძალებს შორის დაპირისპირება. De 14 hombres, 2 mujeres y un menor. დაკავებულები ზეტასთან იყვნენ კავშირში, ისინი აპრილის შემდეგ გააქტიურდნენ. სწორედ მათი დახოცილია 8 ტაქსის მძღოლი. ძირითადად გვადალუპესა და მონტერეიში თარეშობდნენ. კონფლიქტი მაიკლ ჯექსონის ოჯახში ლოს-ანჯელესის სასამართლო პოპ-მომღერლის სამცირეწლოვან შვილს დროებით ახალ მეორედ მათი ბიძაშვილი 34 წლის ტიტო ჯექსონი დაუნიშნა. ამ დრომდე ბავშვების მეორე მათი ბებია კეტრინ ჯექსონი იყო, თუმცა ჯექსონის 14 წლის შვილმა პერისმა ტვიტერის საკუთარ გვერდზე დაწერა, რომ ბოლო 9 დღის განმავლობაში ბებია სახლში საერთოდ არ გამოჩენილა. წინა კვირას კი მაიკლ ჯექსონის ოჯახში მუსიკოსის ქალიშვილსა და დას ჯენე ჯექსონს შორის ჩხუბიც კი მოხდა. ოჯახური კონფლიქტი უსაფრთხოების კამერებმა დააფიქსირეს. ადგილზე მისული იყო პოლიციაც. ჩერტმედი წრის ამერიკელი პიანისტი, რომელიც გინესის რეკორდების წიგნში შევიდა, განსაკუთრებული ნიჭით გამორჩეული პატარა მუსიკოსი უკვე 2 წელია დიდ ქალაქებში სოლო კონცერტებს ატარებს და სცენაზე ვარსკვლავებთან ერთად გამოდის. მუსიკოსმა ცოტა ხნის წინ ახალი სინგლიც გამოუშვა. 11 წლის ეტან ბორტნიკი მსოფლიო რეკორდსმენია. იგი გინესის რეკორდების წიგნში როგორც ასაკით ყველაზე პატარა სოლო შემსრულებელი ისე შევიდა. დაკვრა 3 წლის ასაკში სათამაშო პიანინოზე ისწავლა. On the little toy keyboard. პატარა კლავიატურაზე ყველაფერს ვუკრავდი, რასაც კი ყურს მოუკრავდი. პირველად მოცარტის სურქული მარში დავუკარი, თუმცა 10 კლავიში არ მყოფნიდა. შემდეგ კი მშობლებმა მუსიკალურ სკოლაში შემიყვანეს, სადაც ნამდვილ პიანინოს მივუჭექი. პატარა პიანისტი 9 წლის ასაკიდან დიდ ქალაქებში სოლო კონცერტებს მართავს. სცენაზე კი ისეთ ვარსკვლავებთან ერთად ასულა, როგორიცაა ბიონსე და ელტონ ჯონი. ხვალიდან გინესის რეკორდსმენი შეერთებული შტატების ფარგლებში ტურნეს იწყებს. მის კონცერტებს 22 ქალაქი უმასპინძლებს. I'm going to play all kinds of music classics. ყველა სახეობის მუსიკას შევასრულებ, კლასიკას, ჯაზს, პოპს და ჩემს საკუთარ კომპოზიციებსაც. ჩემს კონცერტებში მთელი დარბაზი იქნება ჩართული. სცენაზე ბევრ მაყურებელს ამოვიყვან, რაც კონცერტს სხვა ელფერს შესძენს. ეტან ბორტნიკის კონცერტები 2 სექტემბრამდე გაგრძელდება. გაყიდული ბილეთები და შემოსული ნახევარი თანხა კი საბავშვო ქველმოქმედებას მოხმარდება. ერთმანეთის წრეს ბრიტანელი ბიჭიკი მანჩესტერის აეროპორტში რამდენიმე თანამშრომლის გათავისუფლების მიზეზი გახდა. არასრულწლოვანმა პასპორტისა და ბილეთის გარეშე უსაფრთხოების კონტროლი გაიარა და რომის რეისის თვითმფრინავის ბორტზე აღმოჩნდა. რომიდან ბავშვი ისე უკან მანჩესტერში გადააფრინეს, სადაც მას მშობლები ელოდებოდნენ. ინციდენტმა მანჩესტერის აეროპორტში უსაფრთხოებასთან დაკავშირებული განგაში გამოიწვია. მგზავრები ამბობენ, რომ იმ ქალაქის აეროპორტში, სადაც ოლიმპიური თამაშები მიმდინარეობს, უსაფრთხოების ნორმები საერთაშორისო აეროპორტებში არსებულ ნორმებს უნდა შეესაბამებოდეს. Thank you.